Rob Duggleby, and I'm the program director for our Black Sea and Eurasia program. See Kakha Kaladze. His active political career began in 2012, Charity Fund in 2008. As you all know, Mr. Kaladze is awarded with the Vakhtang Gorgasali second ორგანიზაციებთან, რათა მაქსიმალურად ხელი შეუწყოს და მისი უზრუნველყოფა სახელმწიფოებისა და ერების განვითარების აუცილებელ წინაპირობას წარმოადგენს. საქართველოდ არსებული კრიტიკული მნიშვნელობის ენერგეტიკული ჩვენ ხელისუფლება, მთავრობა მაქსიმალურად ცდილობთ სხვადასხვა ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევებისა და მათი has become very prominent in our political. თბილისში იმართება სამდღიანი სემინარი ენერგეტიკა და უსაფრთხოება და მოგეხსენებათ, ენერგეტიკული უსაფრთხოება არა მხოლოდ კონკრეტული დარგის, არამედ ეროვნული, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს განუყოფელ ნაწილად იქცა და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ენერგეტიკული უსაფრთხოება, ენერგოდამოუკიდებლობა ჩვენ მთავრობა, ხელისუფლება ძალიან ბევრს მუშაობთ ამ მიმართულებით, რომ საქართველომ ის ბუნებრივი რესურსები, რაც გააჩნია, იქნეს რაციონალურად ათვისებული და გამოყენებული ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება, განხორციელდა და სამომავლოდაც იგეგმება, რომ განხორციელდეს და დარწმუნებული ვარ, ჩვენი ქვეყნისთვის სამომავლოდ ენერგოდამოუკიდებლობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი.